Kobulečī profesiju koledža ahalt alghaši dasakmabis agentos miznobrivi kve programis dasakmabis khalshetsqoba profesiuli momzadebis gzit parklebshi studentebistvis stavla iqeba. Samushaos madziebeli 50 studenti profesiuli momzadebis kurs gaivlis. Moklevadiani moduli teoriul da praktikul sastelo programas moitsavs. Masacharis dasakmabis agento 2016 tsilidan akhortsielebs. Jamshi gadamzadebit ukve isergebla 600-se metma adamianma. Dinare წელს საკმაოდ მაღალი კონკურსი 61 განაცხადიდან შეირჩა 50 ადამიანი, რომელიც პროფესიული მომზადების კურს გაივლის შრომის ბაზარზე მოთხოვნად პროფესიულ მიმართულებებში. მნიშვნელოვანია, რომ თვითონ სასწავლო კურსი შემუშავდა ბიზნესის უშუალო ჩართულობით პროფესიულ სასწავლებელში და პროფესიები რასაკვირველია განისაზღვრა ასევე ბიზნესის მოთხოვნების გათვალისწინებით. პროგრამები, რომელსაც ვახორციელებ დაჭერის დასაქმების საგანგებოსთან ერთად არის 4-თვიანი, ანუ 3 თვე სტუდენტები სწავლობენ კოლეჯში, ხოლო 1 თვე დათმობილია საწარმო პრაქტიკისათვის. პროგრამების შინაარსი შედგენილია ბაზრის კვლევის საფუძველზე, კონკრეტულად ყველა პროგრამისთვის აჭარის დასაქმების სააგენტომ გამოიკვლია და ისწავლის შედეგები გვაქვს ჩაშენებული პროგრამაში, რომელიც ამ ეტაპზე ბაზარს ჭირდება.